და კიდევ ერთი მიმართვა მონიტორის ძარცვის ფაქტზე. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია ხელისუფლებას მოუწოდებს დროული და ეფექტიანი გამოძიება ჩაატაროს. სტუდია მონიტორის გაძარცვის ფაქტი მძიმე დარტყმა დამოუკიდებელი მედიის საქმიანობაზე. მძიმეა, როცა წლებით შექმნილი სტუდია ერთ დღეში ნადგურდება და საგამოძიებო საქმიანობით დაკავებული ჟურნალისტები ტექნიკური აღჭურვილობის გარეშე რჩებიან. ჟურნალისტთა დამოუკიდებელი და უსაფრთხო საქმიანობის უზრუნველყოფის მიზნით ჟურნალისტური ეთიკის ქარტია მოუწოდებს საგამოძიებო ორგანოებს, რომ გაატარონ მაქსიმალურად ეფექტური ზომები დამნაშავეთა გამოსავლენად და პასუხის გებაში მისაცემად.